თბილისი ბევრი ნიჭიერი ადამიანის, მათ შორის ბანკირისა და ფინანსისტის შობლიური ქალაქია. თუმცა ამ ბოლო დრომდე მათი უმეტესობა საზოგადოებრივ ამჯობინებდა მოღვაწეობას. არც მე ვარ გამონაკლისი. მე ვარ ლადო გურგენიძე და დასავლეთის სამყარო ბანკებში 15 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ ატლანტაში, ნიუ-იორკში, მოსკოვში, ვარშავაში და ლონდონში გადავწყვიტე თბილისში დაბრუნებულიყავი, რათა აკვირდეს ის საკუთარი ძალები. საბედნიეროდ ჩემთან ერთად მსგავსი გადაწყვეტილება კიდე არაერთმა ნიჭიერმა ქართველმა მიიღო და დღეისათვის საქართველოს ბანკის გუნდი ის როგორც მინიმუმ 15 დასავლეთთან დაბრუნებულ განსწავლულ და გამოცდილება მიღებულ ბანკირსა და ფინანსისტს. ბოლო 18 წლის მანძილზე, რაც ჩვენი გუნდი მოვიდა ბანკის სათავეში, ბანკის აქტივები გაორმაგდა, ხოლო მისი საბაზრო კაპიტალიზაცია გაუთხლავდა. ჩვენ ამბიციური გეგმები გვაქვს, სწრაფად ვიზრდებით და ვითარდებით. შესაბამისად, ბანკს დაუდგა ის პერიოდი, როდესაც არსებული ძლიერი გუნდი კიდევ გაძლიერებას საჭიროებს. ამისათვის მე ვეძებ ჭკვიან, ნიჭიერ, მონდომებულ ახალგაზრდას, მე ვეძებ ღირსეულ კანდიდატს. მთელი ქვეყნიდან 14 ჭკვიანი და გონება გახსნილი ახალგაზრდა მოდის საქართველოს ბანკში, რათა გამოიყენოს შანსი გახდეს სტრატეგიული პროექტების მთავარი მენეჯერი და რეალურად შეეხოს ბიზნესს. ზოგ მათგანს საზოგადოებრივ აღწერა მიღებული, ზოგიერთი კი საქართველოს საუკეთესო სასწავლებელში სწავლობდა. რამდენიმე თვით ნასწავლია და საკუთარ ბიზნეს პროექტს. ერთ ნაწილს მხოლოდ თეორიული ცოდნა აქვს, მეორეს კი პრაქტიკული გამოცდილება. გაძლევა უნიკალური შანსი ბოლომდე ითვალონ გამარჯვებისათვის და თავის შეერთებების მაქსიმუმი გამოავლინოს. ეს იქნება ყველაზე ობიექტური და საინტერესო გამოცდილება. ვინ გამოეთიშეო ბრძოლას და ვინ მიაღწევს გამარჯვებას? ვინ გახდება ესე უნიკალური? შემდეგი 14 კვირის განმავლობაში 14 კანდიდატი გაევლის უნიკალურ გამოცდას. ისინი ერთად ცხოვრობენ სამშენებლო კომპანია აქსისის მიერ აშენებულ პრესტიჟულ სახლში. ყოველ კვირა გაიყოფიან ორ გუნდად, რამე თუ შეეჯიბრონ ერთმანეთს ბიზნეს დავალებების შესრულებაში. გამარჯვებული გუნდი მიიღებს სამახალისებელ პრიზს, წაგებული კი გამოცხადება ჩემს კაბინეტში, სადაც ყოველ კვირა ერთ-ერთს დავემშვიდობებით. მე ვარ მანანა გელაშვილი, პოლონოვის სკოლის დირექტორი. ამავდროულად გამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტს. გავიზარდე და სწავლობდი პოლონეთში. მე მაცათა ფაცაცია ვარ. დაამთავრე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. დღესდღეობით მუშაობ ფონდში ინტერნიო საქართველოს. ჩემი უშუალო საქმიანობა შემოიფარგლება ახალი, ინოვაციური პროექტების წერით და მათთვის შესაბამისი ფონდების მოძიებით. მე ვარ გიორგი ჩალაძე, იურისტი. სწავლობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაქვს მოწვევები ამერიკის პრესტიჟული უნივერსიტეტებიდან სწავლის გასაგრძელებლად. თუმცა დაუსრულებელი პრობლემა გამხდარი. მიმაჩნია ეს დაბრკოლება თვითონ უნდა გადავიდეს. მე
მე ვარ ქეთინა რიმანიძე, დაამთავრე ილია ჭავჭავაძის სახელობის ენისა და კულტურის უნივერსიტეტი ტურიზმის მენეჯერის სპეციალობით. მუშაობდი სამოგზაურო ცენტრის ქაიჩიში მენეჯერად. მე ვარ მიხეილ შალვაშვილი, დაამთავრე საერთაშორისო ჟურნალისტიკისა და საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტები. თუმცა თემცხორბა მუშაობდი მარკეტინგის სფეროში, ამიტომ ვთვლი რომ მარკეტინგია ჩემი პროფესია და არა ჟურნალისტიკა ან სამართალი. მე ვარ თეა შენგელია, სპეციალობით ეკონომისტ მენეჯერი. მუშაობდი სასტუმრო ძველ თბილისში მენეჯერის თანამდებობაზე. ამჟამად მუშაობ სერმა მენეჯმენტის სკოლაში. მე ვარ სოსო გუდიაშვილი, დავამთავრე გერმანიაში ბოხუმის უნივერსიტეტის ეკონომიკური სამართლის ფაკულტეტი და მუშაობდი დოიჩე ბანკში. ამჟამად მუშაობ სახალხო ბანკის პროდუქტების მენეჯერად და პარალელურად ვარ იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. ალომაიდა დალოფიეს პარალელურად მუშაობ დელოიტში აუდიტორად. ჩემი მიზანია უახლოეს მომავალში გამოჩნდეს საკუთარი ბიზნესი. მე ვარ რიჩარდ ჯანელიძე, სწავლობ კავკასიის ბიზნეს სკოლაში. აგრეთვე ვარ სენჩევის წარმოებელი კომპანია ბიგბაიტის დამფუძნებელი. მე ვარ მარი ბანძელაძე, სოციოლოგიისა და სოციალურ მეცნიერებათა მაგისტრი. კითხულობ ლექციებს კვლევის მეთოდებში საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. მე ვარ ალექსანდრა მარშანია, სწავლობ კავკასიის ბიზნეს სკოლაში. წელს ხომთავრობ მენეჯმენტის ფაკულტეტს. ამჟამად ბიზნეს კარიერა ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანია. მე ვარ მარინა ნიკოლაიშვილი, დაამთავრე ჰამბურგის უნივერსიტეტის მარკეტინგის მენეჯმენტის ფაკულტეტი. აქ დაამთავრე ტექნიკური უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტს, პარალელურად მუშაობ სახალხო ბანკში ვარ კვლევის მენეჯერი. მე ვარ ნოდა ნიშნეიძე, სწავლობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ფინანსებისა და საბანკო საქმის სპეციალობაზე. ბოლო ორი წელი სწავლობდი და მუშაობდი ლონდონში. მე ვარ ნიკა ხომასოვი, პროფესიით იურისტი. ვიყავი კომპანია არტიმედის იურისტი და ამჟამად ვარ სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტას იურისტი. მოგესალმებით საქართველოს ბანკში მიხარია რომ ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ასისტენტი მაკა ეგიზაშვილი ინვესტორებთან ურთიერთობების ხელმძღვანელი რამაზ კუპულაძე გენერალური დირექტორის მოადგილე და ჩემი მარშალახელი მაკა და რამაზი დააკვირდებიან თქვენს მიერ სხვადასხვა ბიზნეს დავალების შესრულებას და დამეხმარებიან ზოგი გადაწყვეტილების მიღებაში ეს არ არის თამაში ეს რეალური ცხოვრება თქვენ ხართ პოტენციალური კანდიდატი რომელიც აგირჩიეთ რამდენიმე ათასი მსურველი. აგირჩიეთ იმიტომ, რომ 14 კვირიანი უმკაცრესი ბიზნეს გამოსცა გარეთ. ზოგიერთ თანაგანს განათლება მიაჩნია თავის თავს. ზოგს კი საკუთარი ბიზნეს გამოცდილების იმედია. ფაქტია, რომ თქვენ 14-ვე ძალიან ჭკვიანებენ ჯერები ხართ. თუმცა ისიც ფაქტია, რომ თქვენგან ჩვენ მხოლოდ ერთს საუკეთესო სავირჩევთ. თქვენ ორ გუნდად დაიყოფეთ, ქალები კაცების წინააღმდეგ. და ყოველკვირა ეს ორი გუნდი ერთმანეთს შეეჯიბრება სხვადასხვა ბიზნეს დავალების შესრულებაში. ეს შეიძლება იყოს რომელიმე ცნობილი კომპანიისთვის ახალი ბრენდის შექმნა, ან სარეკლამო თუ PR კამპანია, ან სულაც ქუჩაში რამის გაყიდვა. ნახოთ. ყოველი ტურისტინ ორივე გუნდი მენეჯერს აერჩევს, რომელიც პასუხისმგებელი იქნება თავისი გუნდის წარმატებაზე თუ დამარცხებაზე. დამარცხებული გუნდი ჩემთან კაბინეტში გამოცხადდება. ყოველკვირა ჩვენ ერთ-ერთ ხეკას გავშთობთ. ეცადეთ არ მოხდეთ ჩვენთან კაბინეტში. საბოლოო ჯამში გამორინდება ერთი საუკეთესო, რომელიც გამარჯვებული იქნება. ეს ადამიანი გახდება ჩვენი ბანკის სტრატეგიული პროექტების მთავარი მენეჯერი. ეხლა შეგიძლიათ გახვიდეთ სახლში, გაერთოთ და ისმენოთ ჩვენ ხალხს ერთმანეთს.